მოგესალმებით ძვირფასებო ყველას. მინდა მადლობა გადაგიხადოთ, ვინც ჩემი არხი გამოიწერა, ვინც მილაიქებს იმ კომენტარებს, ყველას დიდი მადლობა და მინდა შემოგთავაზოთ ორ ვარიანტზე. ფიქრი, გრძნობა, მოქმედება. ჩაიფიქრეთ პიროვნება და ნახოთ, რას ფიქრობს, რას გრძნობს და რა იქნება ისი მხრიდან, რას მოიმოქმედებს. ანუ რაღაც პერიოდის განმავლობაში, ერთ თვეში, ორ კვირაში, თქვენ თავად ჩაიფიქრეთ პერიოდი და ნახოთ, მოდი. პირველი ვარიანტისთვის, რას ფიქრობს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, მაგრამ რომ მიხვდეთ თქვენია თუ არა ეს გაშლა, თავდაპირველად მოდი პირველი არკანი იყოს ურთიერთობის სიგნიფიკატორი ამ მომენტისთვის, რა ურთიერთობაში ხართ. მაშასე, ნახოთ პირველი ვარიანტისთვის, თქვენი ურთიერთობის სიგნიფიკატორი ამ მომენტისთვის, რას ფიქრობს, რას გრძნობს და რას მოიმოქმედებს პერიოდი თავად ჩაიფიქრეთ. მეორე ვარიანტის არკანებსაც დავალაგებ და შემდეგ დავიწყებ. მეორე ვარიანტი, რას ფიქრობს, რას გრძნობს, რას მოქმედებს თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება, მაგრამ პირველი არკანი, თქვენი ურთიერთობა ამ მომენტისთვის როგორია, თქვენი ურთიერთობა, რა ურთიერთობაში იმყოფებით ამ მომენტისთვის, რას ფიქრობს, რას გრძნობს თქვენს მიმართ და მისი მოქმედება, როგორი იქნება რაღაც პერიოდის განმავლობაში. მე გადავდებ მეორე ვარიანტს და ვნახოთ პირველი ვარიანტით დავიწყებ შემოკარგებო და ვნახოთ თქვენი ურთიერთობის სიგნიფიკატორი ამ მომენტისთვის, როგორ ურთიერთობაში იმყოფებით პირველი ვარიანტი, ვინც აერჩეთ თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პარტნიორთან ან პიროვნებასთან. ექვსიანი პენტაკლი ამოვიდა შემოკარგებო, ექვსიანი პენტაკლი ეს ნიშნავს იმას, რომ თქვენი ურთიერთობა არის დაბალანსებული, შეიძლება ითქვას, რომ დოზირებული, როგორც ერთი მხრიდან, ისე მეორე მხრიდან არის ურთიერთქმედება ერთმანეთის მიმართ, ანუ გაქვთ თქვენი პასუხისმგებლობა, თქვენი რაღაც მოვალეობა, თქვენი დოზა, ხო, ანუ თქვენი წილი პასუხისმგებლობა, ასევე თქვენს პარტნიორს, თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას. დოზირებულად ხდება აქ ყველაფერი. მაგრამ მინდა გითხრათ, რომ შესაძლებელია იყოს ასეთი ვარიანტიც, რომ ერთ-ერთი პარტნიორი თითქოს თავს ამეტებს მეორე პარტნიორს, უფრო მაღალ, ასე ვთქვათ, ან ამეტებს ზოგ შემთხვევაში, ან შესაძლებელია რაღაც სტატუსით მაღლა იდგეს, ხო? ან გქონდეს უფრო მატერიალური თვალსაზრისით უფრო მყარად იყოს და უფრო გამართული იყოს და არის ერთ-ერთი პარტნიორის მხრიდან უფრო მეტი რესურსის ჩადება, უფრო მეტად დახმარება, მეტად გვერდში დგომა, ხო? ანუ პირველ ვარიანტში აქ არის ურთიერთქმედება, ურთიერთობა ისეთი, როდესაც ყველაფერი არის რაღაც აწონილი, ხო? აწონილი და ერთი მხარეც და მეორე მხარეც იმ ყველაფრით რაც არის, ასე ვთქვათ, ჯერდება იმას რაც არის, ხო? ანუ კმაყოფილებას შეიძლება არა, მაგრამ უბრალოდ თანახმა იმ ასე ვთქვათ, იმ ურთიერთობაზე, როგორი ურთიერთობაც გაქვთ. ერთი სიტყვით ამ მომენტისთვის, ხო? ანუ აქ არ გვიჩვენებს იმას, რომ რაღაც კონფლიქტური სიტუაცია, ან რაღაც ხდება თქვენს ურთიერთობაში, ერთი სიტყვით, აქ არის ყოველ შემთხვევაში თუ დაბალანსებული არა, ყოველ შემთხვევაში ცდილობა მაინც იმის, რომ რაღაც გაწონასწორებული ურთიერთქმედება პარტნიორებს შორის, ხო? როდესაც რაღაც თქვენი მოვალეობა გაქვთ, თქვენი ფუნქცია და როლი გაქვთ, ასე ვთქვათ, ურთიერთობაში თქვენს პარტნიორს თავისი როლი და მოვალეობა, ერთი სიტყვით, აი ასეთ ურთიერთობას გვიჩვენებს აქ. და მეორე ვარიანტიც, რაც უკვე გავაჟღერე, რომ შესაძლებელია ერთ-ერთი მხარე უფრო მეტად იყოს გამცემი და მეორე უფრო მიმღები იყოს, ხო, ურთიერთობაში. ან შესაძლებელია, კიდევ გავიმეორებ, იყოს რომ ერთი პარტნიორი უფრო სტატუსით ან ფინანსური მხარით უფრო მაღალ საფეხურზე იდგეს, უფრო ძლიერად, უფრო მყარად იდგეს მეორე პიროვნებასთან შედარებით. მოდი ვნახოთ, რას ფიქრობს თქვენზე. ნახეთ, რაინდი ამოვიდა, თასის რაინდი. აქ პიროვნებას მე ვერ ვიტყვი, რომ პიროვნება გულგრილია თქვენს მიმართ. პიროვნებას აქვს თქვენს მიმართ ემოცია, გრძნობა, შესაძლებელია ფიქრობს იმასაც, თუ არ გაუმჟღავნებია ეს თქვენთვის, ფიქრობს, რომ გაგიმხილოთ თავისი გრძნობები, შესაძლებელია შეხვედრაც გთხოვოთ, რაღაც პაემანზე და პაემანის დაგინიშნოთ, ანუ აქ არის რაღაც რომანტიკა, მის ფიქრები ყოველ შემთხვევისთვის, მხოლოდ ერთი მომენტია, რომ შესაძლებელია
დროებით თავს იკავებდეს პიროვნება, რადგან რაღაც წარსული გამოცდილება. შესაძლებელია ან წარსული, არ ვიცი, თქვენთან თუ ვისთან, მაგრამ შესაძლებელია რაღაც მის ცხოვრებაში მოხდა წარსულში რაღაც, იყო ან თქვენს ურთიერთობაში იყო რაღაც, რაზედაც ფრთხილობს ეს პიროვნება, ფრთხილობს და არ ჩქარობს ერთი სიტყვით იმას, რომ რაღაც ნაბიჯი გადმოდგას, თუმცა მისი მხრიდან ფიქრები არის ამის თაობაზე, ამასთან დაკავშირებით. ნახოთ გრძნობა მისი, გრძნობა ნახოთ. ნახეთ, ტუზი ამოვიდათ ასის, აქ მინდა გითხრათ, რომ პიროვნება არ არის, ნამდვილად არ არის გულგრილი, ოღონდ ეს არის მისი მხრიდან, როგორ გითხრათ, იცით, როგორ როდესაც ემოციებით სავსეა, გრძნობებით სავსეა, მაგრამ საწყისია მაინც ტუზია, ხო? ან ვფიქრობ, რომ შეიძლება ან ურთიერთობა ახალი დაწყებულია, ან თუ ახალი დაწყებული არ არის, ახლიდან როგორ გითხრათ, ამოფრქვევა, ასე ვთქვათ, გრძნობის გაღვიძება. აი ესეთი რაღაც მომენტია აქ, მაგრამ პიროვნება ჯერჯერობით არ ჩქარობს, რომ გამოავლინოს თავისი ემოციები და თავისი გრძნობები თქვენთან მიმართებაში. კი, ძალიან მოზონილი პიროვნება, სერიოზული პიროვნება, იეროფანტი ამოვიდა. ყველაფერს უყურებს პიროვნება სერიოზულად. იეროფანტი პიროვნება, რომელიც როგორ გითხრათ, პატივს სცემს წესჩვეულებებს, რაღაც მისთვის არის რაღაც საზღვრები, ხო? აკონტროლებს თავის ემოციებს და საზოგადოებრივი აზრი მნიშვნელოვანია ამისთვის და არ არის რაღაც უცებ რომ იფეთქოს მასში რაღაც თავი რომ დაკარგოს, ხო? აი ესეთი რაღაც არ არის. ანუ ძალიან მოზონილად კი აქვს გრძნობა, აქვს ფიქრი იმაზე თქვენთან დაკავშირებით, თქვენთან მიმართებაში, რომ მისთვის რაღაც ძვირფასი ხართ, მასში ემოციებს აღწევთ, მაგრამ ძალიან მოზონილი და ფრთხილია პიროვნება. ნახოთ მისი მოქმედება, როგორი იქნება. პერიოდი თავად ჩაიფიქრეთ, მისი მოქმედება როგორ იქნება. ნახეთ ძალის არკანი. ძალის არკანი, ჩემო ძვირფასებო. პიროვნება ცდილობს ყველანაირად, არ ვიცი, ფაქტია, რომ რაღაც მის წარსულში, ან თქვენთან, ან თქვენამდე ჰქონდა რაღაც გამოცდილება, მწარე გამოცდილება და ყველანაირად ცდილობს პიროვნება, რომ თავი აკონტროლოს, რომ თავი არ დაკარგოს, რომ თავი ხელში აიყვანოს. თუმცა ძალიან ძლიერი მიზიდულობა და ძლიერ ვნებას განიცდის, ძლიერ ტოლვას განიცდის. შესაძლებელია, ხო, არის რაღაც, იცით როგორი მომენტია. შეიძლება თვითონ აკონტროლებს თავის ასეთ მკაცრად, ან შესაძლებელია იყოს რაღაც შემაფერხებელი, როგორც უკვე ვთქვით, რაღაც ფაქტორი, რაც მას არ აძლევს ღიად მოქმედების, ღიად ნაბიჯის გადმოთქმის საშუალებას. რაღაც არის, რაც აკავებს. თუმცა ფიქრებში და გრძნობებში გულგრილი არ არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ. აი ასეთი იყო პირველი ვარიანტი, გამომეხმაურეთ, ძალიან მაინტერესებს როგორ რეზონირდა. მე გადავდებ პირველ ვარიანტს და მოგესალმებით მეორე ვარიანტს. მე ავიღებ აქ დამატებით არკანებს, რაც დავალაგე. მოგესალმებით მეორე ვარიანტს და ნახოთ, როგორია ურთიერთობა ამ მომენტისთვის თქვენსა და თქვენს მიერ ჩაფიქრებულ პიროვნებას შორის. როგორია ურთიერთობა ამ მომენტისთვის. როგორია ურთიერთობა თქვენ შორის და ამოვიდა კვერთხის მეფე, ჩემო ძვირფასებო, თავად პიროვნება მოგბრძანდა. კვერთხის მეფე, ეს შეიძლება იყოს თვითონ პიროვნება, შესაძლებელია აქტიური, მაგრამ თუ ვახასიათებთ ურთიერთობის სიგნიფიკატორად, მინდა გითხრათ, რომ აქ ურთიერთობა აქტიურია, უფრო ვფიქრობ, რომ მამაკაცის მხრიდან არის, ასე ვთქვათ, თვალის დევნება და აქტიურობა. შესაძლებელია რაღაც იყოს მისი მხრიდან ეჭვიანობა და აი ამ ეჭვიანობის ნიადაგზე ცოტა რაღაც კონფლიქტური სიტუაციები. შესაძლებელია ამ მომენტისთვის ეს პიროვნება ან დაბლოკილი გყავთ, ან არ გაქვთ ურთიერთობა ამ მომენტისთვის, იმის გამო, რომ რაღაც ეჭვიანობა, რაღაც არის თქვენ შორის. თუმცა მე მინდა გითხრათ, რომ ინტერესი არის მისი მხრიდან და დაინტერესება და ასე ვთქვათ, თვალთვალი. რაღაც შესაძლებელია რაღაც უნდობლობა იყოს ამ თქვენს ურთიერთობაში ამ მომენტისთვის და აი ამ უნდობლობის, რაღაც ეჭვიანობის ნიადაგზე რაღაც პატარა კონფლიქტური სიტუაცია და შეიძლება პაუზა ამ მომენტისთვის თქვენ შორის. ნახოთ მისი ფიქრები.
მისი ფიქრები სამიანი პენტაკლი. სამიანი პენტაკლი ეს არის მისი ფიქრები თქვენთან მიმართებაში, სურვილი, კომუნიკაციის სურვილი, ურთიერთობის, მაგრამ აქ ფიქრობ შესაძლებელია პიროვნება ან ფიქრობს იმას, რომ მოვიდეს, სადაც ვთქვათ, ან დასაქმებული ხართ, ან მუშაობთ, შესაძლებელია, არ ვიცი, ზოგიერთისთვის იყოს კოლეგა, შემოძვირფასებო, თანამშრომელი, ან პირი, ვინც თქვენ სამუშაო სფეროსთან არის დაკავშირებული, ან სიახლოვეს ტრიალებს. და მისი ფიქრები არის ის, რომ შეხვედრა თქვენთან შეხვედრა თქვენთან მოვიდეს, ან არ არის გამორიცხული, რომ მესამე პირი დაიხმაროს ამაში, ყოველ შემთხვევაში არის სურვილი მისი მხრიდან შეხვედრის და ურთიერთობის შემოკარგება. კიდევ რაღაც სურს, რომ ურთიერთობა შეიცვალოს. თუ ამ მომენტისთვის პიროვნებასთან ან გაბუტულები ხართ, ან არ გაქვთ კომუნიკაცია რაღაც წენის გამო, პიროვნებას სურს, რომ აი ეს ბლოკი, ეს წინაღობა თქვენ შორის გადაილახოს და დასტაბილურდეს და აღდგეს, ხო? ანუ ჰარმონიული ურთიერთობა და კვლავ განახლდეს ერთი სიტყვით, და ის ფიქრები აქვს მას. მოდი ვნახოთ გრძნობა როგორია, გრძნობა ხმლის დედოფალი. არ ვიცი, შესაძლებელია თქვენ ხართ გაფრაზებული მასზე. ყოველ შემთხვევაში ან ფიქრობს, რომ რაღაც თავს იკავებთ, აქ გრძნობა, მისი გრძნობას თუ ვახასიათებთ, ანუ უფრო სიბრაზე მოდის, სიბრაზე და სიბრაზის ნიადაგზე თავის შეკავება და რაღაც თავის შეკავება. ნუ ვიცით რა არის, აქ გრძნობა უფრო გრძნობას მე ვერ ვიტყვი, რომ არ არის თასი, ხო? აქ უფრო რაღაც მიწიერი, უფრო მატერიალური, უფრო სხვა ასე ვთქვათ, სხვა ფიქრები აქვს ამ პიროვნებას, რაღაც შანსი რომ მიეძეს კვლავ. უფრო ამაზე აქვს აქცენტი გადატანილი და ფიქრი იმაზე, რომ რაღაცით თქვენი ასე ვთქვათ, რაღაც შანსი მისცეთ მას. აქ მე ამაზეა უფრო ძირითადად აქცენტი მისი მხრიდან, ფიქრები და გრძნობა, აი ესეთი რაღაც ენერგიები მოდის. გრძნობა გვაინტერესებს შენი მეორე ვარიანტს ვინც უყურებს და ვინც ჩაიფიქრა მეორე ვარიანტმა. გვაჩვენე შენი გრძნობა. ნუ გრძნობა ჯერჯერობით აქ არის რაღაც დაფარული, რასაც ბოლომდე არ ამჟღავნებს პიროვნება. რაღაც დაფარული ან ფიქრები, ან გრძნობა ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით თავის გრძნობებს არ გვიმხელს, უცნობია. იმიტომ რომ ჯერჯერობით თვითონაც ვერ გარკვეულა, შეიძლება დასტის ფოვნად მაქვს ორიანი პენტაკლი. ნახოთ მისი მოქმედება, ვარსკვლავის არკანი. ვარსკვლავის არკანით იცი როგორი მომენტია შემოძვირფასებო. ვარსკვლავის არკანით აქ შორე და სიცივე და ლოდინია. პიროვნება შეიძლება ამ მომენტისთვის თქვენი მხრიდან ელოდება რაღაც დასტურს, ან რაღაც დადებითად საქმის გადაჭრას, ან თქვენს პასუხს ელოდება, ან თქვენს მოქმედებას, რომ რაღაც მოიმოქმედოთ და ერთი სიტყვით აქ მე ვერ ვხედავ მისი მხრიდან რაიმე მოქმედებას. აქ არის ლოდინი, 7-იანი პენტაკლი ამოვიდა, ლოდინი, რაღაც მომავალზე ფიქრი და ლოდინია. შესაძლებელია პიროვნება თქვენი მხრიდან ელოდება რაღაც ნაბიჯებს, რომ თქვენ მოიმოქმედებთ, ან თქვენ მიიღებთ მის წინადადებას, მის რაღაც აპატიებთ, ან არ ვიცი, ყველასთან ინდივიდუალური სხვადასხვა საკითხი იქნება, მაგრამ მისი მხრიდან მოქმედება ჩაფიქრებულ პერიოდში არ იქნება. აქ არის ლოდინი და მოცდა. აი ესეთი იყო დღევანდელი გაშლა, მაინტერესებს ვისთან რომელი ვარიანტი რეზონირდა, დამიწერეთ კომენტარებში რომელი ვარიანტი რეზონირდა. მადლობა და ნახვამდის.